გიორგი მახარაშვილი მრავალმხრივი ინტერესის ადამიანია. სიმღერა და დაკვრა მან გოგოების გულის მოსაგებად დაიწყო. ვნახოთ, იქნებ ჩვენი მწვრთნელების გულებშიც შეაღწიოს გიორგის განსხვავებულმა ხმის ტემბრმა. მე ვარ გიორგი მახარაშვილი, 21 წლის, თბილისიდან. სიმღერის დაწყება უფრო ხალხთან ერთად მომანდომა გიტარაზე უკრავდა ერთი ბიჭი და გოგოების ყურადღება მიიქცია და მაგიტო ვისწავლე გიტარაზე დაკვრა და ხალხში სიმღერა. სხვა პროფესია ფოტოგრაფია, მაგრამ დიდი ხანი რა, დაახლოებით ერთი წელი არ მიმუშავია და სტუდია მაქვს სახლში და რაღაც მივატოვე. და არქიტექტორი უნდა გამოვიდე, მეოთხე კურსზე ვარ, უკვე გადავედი და ამ სამ რაღაცას უთავსებ ერთად, სიმღერას, არქიტექტურას და ფოტოგრაფიას. პირველი ძაღლი რომ სახლში რომ მოვიყვანე, კოკერ სპანიელი ვიყიდე, მივიყვანე, რამოდენიმე თვე გავაჩერე და სახლიდან ან მე გამაგდებდნენ და ან ძაღლს დავარჩევ, ძაღლი გამეგდო და გავყიდე. და მეორე ძაღლი ეხლა ვიყიდე და ვიყიდე ავჩარკა და ავჩარკასთან ერთად დავრბი ვარ. ეხაც დიღომში მოვედი ფეხით ცოლ ვოკიდან. ახალი ხმა პროექტი ზოგადად ძალიან მომწონდა და ყველაზე მეტად მომწონს პირველი ტური, ბრმა კასტინგი. ძირითადად სადაც აქამდე მიმღერია, ვიღაცა გიყურებს და გაფასებს რა და თან ეს როცა გიყურებენ ცოტა სხვა მომენტია და როცა არ იციან ვინ ხარ და ასე შემდეგ, ძალიან მაგარია რომ გებრუნდება რა და რა გამოცდა მინდა, იმედია ვინმე მომიტრიალდება და მგონია რომ მწვრთნელებს მოვატრიალებ ჩემი დაბალი ტემბრით და დაბალი ნოტებით, რაც მე მგონი ბევრს არ აქვს და მინდა რომ გამოვაჩინო ჩემი ხმა. რა ხდება? აჭერ ხო პირდაპირ დააჭირე და დავაჭირო? უკრავს გიტარაზე? ორ წამში მოტრიალდა მე მგონი, ხო? შეიძლება პირველმა ვთქვა? გიორგი, ხო? მე გიცანი შენ, იმიტომ რომ გიცანი უფრო სწორედ რომ მოვტრიალდი მაშინ გიცანი. მე გთავაზობ ჩემთან წამოსვლა ზუსტად იმიტომ, რატომაც ჩვენ რაღაც უთანხმოება გვქონდა ერთ პროექტში, სადაც რაღაცაში არ გეთანხმებოდი. და აი, ზუსტად მაგიტომ გიწვევ ჩემ თიმში, რომ გავაიასნოთ ეს ყველაფერი. მე არ ვიცი რაში არ გეთანხმებოდი და ეხლა იმიტომ მოვტრიალდი, რომ სუპერ მაგარი, აი ესეთი გემრიელი დაბალი ხმა მოდიოდა და ხო, ძალიან მაგარი იქნება ჩემთან რო წამოხვიდე ეხლა აი ამ ყველაფრის მერე. რა მინდა იცი? გიორგი, აქა ვარ. გიორგი, მე მიყურებდა, ხო? არა, უსაფრთხო კარგად ვერ ვხედავ. აა, ნამდვილ კარგი. ეს მომეწონა. ძალიან კარგი. მე ვფიქრობ, რომ სწორად იყურები იქით. მაგრამ მე შემოვტრიალდი, იმიტომ რომ ძალიან მომეწონე. დიდი მადლობა. მეც ძალიან კარგი მომღერალი ხარ, მართლა ძალიან კარგი მომღერალი ხარ და ამიტომაც შემოbrunდი, თუმცა ჟანრობრივად მე დიდად ვერ ვხედავ ალბათ და თქვენც ალბათ ვერ ხედავთ ჩემთან, ესე ვთქვათ, ჩემს თიმში თქვენს თავს, მაგრამ მე მაინც ჩემი პატივისცემა გამოვხატე ამითი, რომ მოგიბრუნდით, იმიტომ რომ ძალიან კარგი მომღერალი ხართ. ჩემთან რთული გზა გელის, მაგრამ მე გეპატიჟები ჩემთან. ქალბატონებთან ბოდიში მერე რთული გზის გავლა მირჩევენ. გიორგი? მე ხომ ხედავ ახლა კარგად, გილოცავ. არა, შეხო შორს ვერ ხედავ, შორს ვერ ხედავ. გილოცავ, კმაყოფილი ხარ დათოსთან რომ. ანუ რადგან აი ეს ეს რომ რთული გზის გავლა, იქ მე ჩემია გავიარო. დიდი ხანი ფიქრობდი თუ უცებ მოგივიდა თავში აი ამ სიმღერის ეს შენი ვარიანტი, შენი ვერსია. უცებ მომივიდა, იმიტომ რომ თავიდან ჩვეულებრივი რაც არის ორიგინალი ეგ უნდა მომღერალო. მერე უცებ ესე ჯობდა მე. წეღან უთხარი შენ მეგობრებს, რომ აი რო არ ვიცოდე თქვათ ოაზისის ნამღერი ის სიმღერა თქო. აი მე მეგონებოდა ჩვეულებრივი როკი, აი როკის სტილში სიმღერა არის ესა თქო. ანუ აი რაღაც დამოუკიდებელი კომპოზიცია გამოვიდა თითქოს რა. გილოცავ, გენაცვალე წარმატებას გისურვებ აბა შენც. კარგად იყავით. ესეთი ტემბრი მე არ მინახი, არ მომისმენია ესეთი ტემბრი და ესეთი მანერა. და რაც მთავარია, ძალიან დიდი გრძნობაა. მე რო უსმენდი, რაღაც მომენტში დამავიწყდა, რომ ვამოწმებდი.